ჩემთვის ოჯახისთვის რას უნდა ნიშნავდეს შვილო ჩემი შვილის გაფუჭება რო უნდა ამაზე მეტი გაფუჭება რა არის შვილი ჩემი სიცოცხლე ასე მომდივარო შვილი არ უნდა იყოს ან ქურდი და ბანდიტი 16 წლის პირველ კურსზე იყო და რამეში თქო არ გარეულიყო თქო რამეში ბიჭებში ისა გავაგდე სამსახურში რომ პირველი 16 წლის აქ უნდა იყვანა სანამ რუსთავი ორზე გადავიდოდა რომ ერთი დღე არ ქონდა თავისუფალი რომ რამე ფიქრობ რომ მეტი რა არის შვილო ჩვენ ინტელიგენციის არც ერთი არ ყოლია არც კომბინატორი არც ბიზნეს ხო არიან არ ყოლია არავინ ჩვენ ექიმები ვარ ექსპერტიზის დასკვნა რომელიც უნდა დაიწყოს თქვენთვის სანდოობა რამდენად იქნება ამ და მაგას ვიძახი ხო რომ მაგას ვიძახი ჩემი ოჯახისთვის შვილი არ უნდა იყოს ქურთი და ბანდიტი კაცის მკვლელის სხვისი წოდვა არ უნდა დაიდოს ადამიანმა და ნარკომანი ჩემთვის ეს არის ყველაზე დიდი კრიტერიუმი ყველასთვის რა ვქნა და ჩემ შვილს აბრალებ ჩემი შვილისთვის ხო სულ ერთი ჩემთვისაც სულ ერთია მე მკვდარი დედა ვარ ჩემთვისაც ჩემი შვილისთვის რომ ვიდმე წამოაძახოს რასაკეთებენ?